გამარჯობათ. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ნეირონული და გლიური უჯრედების ციტო ჩონჩხზე. უჯრედები და მათ შორის ნერვული უჯრედები შეიცავენ ცილოვან ძაფებს, რომლებიც საკმაოდ მნიშვნელოვანია უჯრედისათვის, მისი ფუნქციის შენარჩუნებისათვის. კერძოდ, უჯრედის ფორმის შენარჩუნება სწორედ ამ ცილოვანი ძაფებით არის განპირობებული, ასევე მექანიკური ძალის უზრუნველყოფა სწორედ ამ ცილოვანი ძაფებით არის განპირობებული, ასევე გარკვეული ლოკომოცია, მოძრაობა მათი მეშვეობით ხორციელდება, ქრომოსომების დაშორება მიტოზის და მეიოზის დროს და ორგანელების შიდა უჯრედული ტრანსპორტიც კი სწორედ ამ ცილოვანი ძაფებით არის განპირობებული. თითქმის ყველა ქსოვილში ეს ცილოვანი კომპონენტები, ანუ ჩონჩხის, ციტო ჩონჩხის ცილები ძირითად როლს ასრულებენ უჯრედის ფორმის ჩამოყალიბებაში და შემდგომ მის შენარჩუნებაში. აქ სამი განსხვავებული სტრუქტურული კომპონენტია წარმოდგენილი, ცილოვანი კომპონენტი. ეს არის მიკრომილაკები, ნეიროფილამენტები და მიკროფილამენტები. იცით, ეს სამივე ციტო ჩონჩხის წარმომადგენელია, მაგრამ ისინი ერთმანეთისგან განსხვავდებიან აგებულებითაც და უნდა ითქვას, რომ გარკვეულწილად ფუნქციაც განსხვავებულია მათი. მიკრომილაკების სტრუქტურის გულს წარმოადგენს 50 კილოდალტონიანი, ესე იგი, ცილა, ტუბულინის პოლიმერი. ტუბულინი თავისთავად შედგება ალფა და ბეტა ტუბულინებისაგან, თუმცა იცით, ნანახია გამატუბულინიც არსებობს და სწორედ ამ მიკროტუბულინებშიც არის წარმოდგენილი, მაგრამ ძირითადი, აი სხეულის, ანუ ძირითადი ჩონჩხის აწყობაში მონაწილეობას ღებულობენ ალფა და ბეტა ტუბულინის მოლეკულები. ხო, ეს ალფა და ბეტა ერთმანეთს უკავშირდება, ეს ორი გლობულური ცილა ერთმანეთს უკავშირდება და წარმოქმნიან ჰეტეროდიმერს. ეს ჰეტეროდიმერები ლაგდებიან ერთმანეთის გასწვრივ და წარმოიქმნება პროტოფილამენტები, შემდგომ 13 ასეთი პროტოფილამენტი განლაგდება ეს წრეზე ლატერალურად და წარმოქმნიან ღრუშემცველ მილაკს, რომლის გარეთა დიამეტრი 25 ნანომეტრია, ნუ ზოგ მონაცემში ლიტერატურ წყაროში 24 ნანომეტრი, ნუ ამას ახ არსებითი სხვაობა არ აქვს. მე აქვე მინდა წარმოგიდგინოთ ანტიტუბულინით შეღებილი პრეპარატი, სწორედ ესე იგი მარკერებით ხდება აი ამ ციტო ჩონჩხის მიკრომილაკების დაფიქსირებაც. რაც შეეხება აი ტუბულინის დიმერის აწყობას და ნუ ზოგადად მოლეკულის აწყობას, ისეთ იმისათვის, რომ ტუბულინის დიმერმა, ტუბულინის დიმერი წარმოიქმნას, აუცილებელია ენერგიის არსებობა და აი სწორედ ეს ტუბულინის აწყობა ენერგია დამოკიდებული პროცესია და თუ კი უჯრედი ენერგეტიკულად არის უზრუნველყოფილი, შესაბამისად მისი ციტო ჩონჩხი იმყოფება კარგ ფიზიოლოგიურ მდგომარეობაში, მაგრამ ციტო ჩონჩხის ცვლილება მომენტალურად აისახება ხოლმე ენერგეტიკული დეფიციტის დროს. ჩამოყალიბებულ მიკრომილაკებს ისეთ ასიმეტრია გააჩნია. ხა ეს როდესაც ლაგდებენ ეს ალფა და ბეტა ტუბულინები ერთმანეთთან, ისეთ მათ აქვთ რაღაცა განსაკუთრებული ასიმეტრიულობა, კიდევ იმაში გამოიხატება, რომ ტუბულინის გრძელი ძაფი მუდმივად განიცდის, ისეთ აი რაღაც დაგრძელებას, ანუ ხდება მისი აწყობა, დაშლა. აი ეს წონასწორულ მდგომარეობაშია უჯრედში ეს ტუბულინის მილაკების აწყობა, დაშლა, მაგრამ პოლარიზაცია სწორედ იმაში გამოიხატება, ხდება, რომ ტუბულინის მილაკის დაგრძელება მხოლოდ ერთი მიმართულებით ხდება და სწორედ იმ მიმართულებასაც ხდება, ესე იგი, დიმერების დამატება ეწოდება, ესე იგი, დადებითი ბოლო და უარყოფითი ბოლო არის ის მისი მოპირისპირე მხარე, თუმცა უნდა ითქვას, რომ იცით, იმ უარყოფით ბოლოშიც არის დაფიქსირებული დამატებითი დიმერების მიმატება.
ამასთანავე, ისეთ როდესაც ხდება ამ ტუბულის მილაკის აწყობა, აი სწორედ ზედაპირზე, აი ბოლო ზედაპირ ყოველთვის ბეტა ტუბულინით არის ხოლმე წარმოდგენილი, ანუ ბეტა ტუბულინზე უნდა მოხდეს შემდგომ ალფა ბეტას დამატება, ანუ ბეტათი თავდება ხოლმე, აი ესეთი ნიშნულოვანი დამახასიათებელი თვისება გააჩნია. ეხლა გითხარით რომ აი ამ მილაკის აწყობა, მიკრომილაკის აწყობა ენერგია დამოკიდებული პროცესია და თუ კი არის ენერგია, ესე იგი ეს ალფა ბეტა ტუბულინი დაკავშირებული გუანოზინ ტრიფოსფატთან, ესე იგი უკავშირდება გუანოზინ ტრიფოსფატს და ხდება აწყობა. მაგრამ დაშლის დროს მიიღება ესე იგი ტუბულინი, ანუ ეს ალფა ბეტა ტუბულინი დაკავშირებული GDF-თან, გუანოზინ დიფოსფატთან. ამდენად ეს ენერგეტიკული ენერგეტიკული მდგომარეობა განაპირობებს აი ამ მიკრომილაკების აწყობა დაშლას. აი მე როდესაც გეუბნებოდი თქვენ ეს პოლარობა არის მისთვის დამახასიათებელი, მეთქი სწორედ იმაში გამოიხატებოდა, რომ მისი ერთი მხარე გრძელდება, ხოლო მეორე მხარე კი უცვლელი. აი აქ ახლა აი ამ მხარეზე ხდება ტუბულინების დამატება და გითხარით, რომ ეს ბოლო ყოველთვის ბეტა ტუბულინით არის ხოლმე წარმოდგენილი. მე მინდა აი კიდევ ასეთი აქ უშუალოდ ესე იგი ნაჩვენები ეს ალფა ბეტა ტუბულინის დაკავშირება GTF-თან, როგორც ხედავთ, სწორედ ბეტა ტუბულინსა და ალფა და ბეტას შორის და ასევე ბეტა ტუბულინზე არის დაკავშირებული GTF-ი, ანუ ორი მოლეკულა GTF-ია საჭირო იმისათვის, რომ მოხდეს დიმერის აწყობა და პირიქით, როდესაც ხდება ესე იგი თვითონ მილაკის დაშლა, ის დისოციაცია მილაკისა, მაშინ დიმერი დაკავშირებულია GDF-თან. აი აქ ესე იგი ბეტა ტუბულინი, ალფა ტუბულინი, როგორც გითხარით, ეს ალფა ბეტა ტუბულინები ლატერალურად განლაგდებიან და შემდგომ ხდება ესე იგი მასზე აწყობა. ეს არის ბოლო, სადაც გრძელდება, ანუ დადებითი ბოლო ტუბულინების აწყობა, ხოლო მოპირდაპირე არის ის ბოლო, სადაც შეჩერებულია ამ ტუბულინის აწყობა. მე თქვენ გითხარით, რომ აი ამ მიკრომილაკებში გამა ტუბულინიც არის მეთქი წარმოდგენილი და სწორედ გამა ტუბულინი არის, ესე იგი ამ ალფა ბეტა ტუბულინური დიმერისა და ეს კეპინგ პროტეინ, ანუ აი საცობი ცილა, რომელიც ფაქტიურად ბლოკავს აი ამ ტუბულინის ერთ მხარეს იმისათვის, რომ მოხდეს შემდგომ ისი დაგრძელება, რომ აღარ მოხდეს უბრალოდ და აი სწორედ ამ კეპინგ ცილასა და აი გამა ტუბულინის ესე იგი ალფა ბეტა დიმერ შორის არის მოთავსებული ეს გამა ტუბულინი. ნუ აი აქ ზუსტად იგივე, ესე იგი მუდმივი მიმოცვლა, ანუ ესე იგი ეს ხდება მიკრომილაკების, ეს არ გეგონოთ, რომ ეს ერთხელ აეწყობა ეს მიკრომილაკი და არის ესე გაჩერებული იმაში, რა ქვია, ციტოზოლში, ხო, წარმოდგენილი უჯრედში. არა, ხდება მისი მუდმივი განახლება, აწყობა დაშლა, აწყობა დაშლა და მუდმივ მოქმედებაშია იმის და მიხედვით ენერგეტიკულად როგორი უზრუნველყოფა აქვს უჯრედს. ესე იგი ტვინის მიკრომილაკებს ბევრად უფრო მეტი ჰეტეროგენულობა ახასიათებს სხვა ქსოვილების მიკრომილაკებთან შედარებით. ასევე მრავალფეროვანია მათი პოსტტრანსლაციური მოდიფიკაციები. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ეს მიკრომილაკებთან ასოცირებული ცილები და ასევე თვითონ ეს ალფა ბეტა ტუბულინები ექვემდებარებიან ხოლმე პოსტტრანსლაციურ მოდიფიკაციებს. განსხვავება, ესე იგი თვითონ ასევე მნიშვნელოვანია ის ფაქტიც, რომ მრავალფეროვანია მიკრომილაკებთან ასოცირებული ალფა და ბეტა, თვითონ ალფა და ბეტა ტუბულინები. სხვა მოგახსენეთ, მათი მრავალი გენი არსებობს და განსხვავება, ესე იგი კარბოქსი ბოლოს მიდამოებში შეიმჩნევა. ეს უბანითით განიცდის სხვადასხვა პოსტტრანსლაციურ მოდიფიკაციებს და მიკრომილაკებთან ასოცირებული ცილებისათვის ძალიან კარგ საურთიერთობო საიტებს წარმოადგენს. ესე იგი მიკრომილაკებთან არის განსაკუთრებული ცილები ასოცირებული და ისინი სწორედ აი აქ ამ ადგილზე უკავშირდებიან აი ამ ალფა, ესე იგი ალფა, ანუ მიკრომილაკების წარმომქმნელ ალფა ბეტა ტუბულინებს.
მესამე და მეოთხე A კლასის ბეტა ტუბულინები ნეირონ სპეციფიურ ფორმებს წარმოადგენენ, ესე იგი ესენი არის მხოლოდ ნეირონისათვის სპეციფიური, რაც შეეხება იმ პოსტტრანსლაციურ მოდიფიკაციებს, რომელიც ხდება აი მიკრომილაკებთან, ეს არის თიროზინირება, დეთიროზინირება, ანუ თიროზინირება, დეთიროზინირება გარკვეულ წონასწორობაში არიან ერთმანეთთან, ასევე აცეტილირება, პოლიგლუტამინირება, პოლიგლიცინირება, ფოსფორილირება, პალმიტირება. ანუ ესენი არის ის პოსტტრანსლაციური მოდიფიკაციები, რომელსაც ექვემდებარებიან ეს ცილები, აი აქ თქვენ ხედავთ ზუსტად პოლიგლუტამალაზას მოქმედებით, როგორ ხდება ეს გლუტამინის მჟავას დამატება, ასევე პოლიგლიცილაზას მოქმედებით ხდება გლიცინებით ცილის მოლეკულის განტოტვა. ეს აუცილებელი ეს მოდიფიკაციები მნიშვნელოვან როლს ასრულებენ ცილის აწყობა დაშლაში. მიკრომილაკებთან ასოცირებული ცილები შეიძლება იყოს მაღალმოლეკულური, შუალედური მოლეკულური ტონის მქონეები, ასევე დაბალმოლეკულურებიც არიან. მაღალმოლეკულურ მიკრომილაკებთან ასოცირებულ ცილებს მიეკუთვნება ესე იგი 200, ისინი ესე იგი 1A, 1B, 1, 2A და 2B. ისინი ეცეთ 270 კილოდალტონიან ცილოვან მოლეკულებს წარმოადგენენ. მათ მიეკუთვნება ასევე ტაუ ცილები, შუალედური მოლეკულური წონის მქონე მიკრომილაკებთან ასოცირებული ცილები, ცნობილია ესე პირდაპირ მიკრომილაკებთან ასოცირებული ცილა 3 და მიკრომილაკებთან ასოცირებული ცილა 4. ასევე მოლეკულური მოტორებიც, კინეზინები და დინეინები სწორედ ამ შუალედური მოლეკულური წონის მქონე მიკრომილაკებთან ასოცირებულ ცილებს წარმოადგენენ. თით მიკრომილაკებთან ასოცირებული ცილები ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობენ თვითონ მიკრომილაკის ჩამოყალიბებაში. მის ფუნქციას, ესე იგი მათ აქვთ როგორც ესე იგი სტრუქტურული დატვირთვა, ესე იგი ჩამოყალიბების დროს ისინი ქმნიან რაღაც გარკვეულ სტაბილურ საყრდენებს წარმოადგენენ. ამასთანავე ისინი ფუნქციობაშიც კი ღებულობენ მონაწილეობას. მაგალითად, მათ ორი გვხვდება უმთავრესად უჯრედის სომაში და დენდრიტებში, ხოლო ტაუ ცილები აქსონში გვხვდებიან.